მოგვიდ განვაგრძობთ მაუწყებლობას პირდაპირ ეთერში შემოგერთეთ გადაცემა სტუდია ნომერი 8, რომელსაც მომდევნო 1 საათის განმავლობაში მე ჟურნალისტი ლიზა კვესელავა გაუძღობი. მაყურებელსა და რადიო მსმენელს კი შეგახსენებთ, რომ ჩვენ გადაცემაში კვირის განმავლობაში განვითარებულ მოვლენებზე ვისაუბრებთ და პირველი, რითაც საუბარი უნდა დავიწყოთ, ეს არის საკონსტიტუციო სასამართლოში განხილვები, რომელიც უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონის შეჩერებასა და გაუქმებასთან დაკავშირებით მიმდინარეობს. ჩვენ გადაცემის ამ ნაწილის სტუმარი კი იქნება მემარცხენე ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი და პროფესორი კახა ძაგანია. მოგესალმებით, ბატონ კახა. მადლობა იმისთვის, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას და პირველში თქვენი შეფასება როგორი იქნება იმ განხილვებთან დაკავშირებით, რომელიც ახლა საკონსტიტუციო სასამართლოში მიმდინარეობს, როგორი დასასრული შეიძლება ჰქონდეს აი ამ პროცესს, რომელიც წამოწყებულია. დიდი მადლობა მოწვევისათვის, ლიზა, მივესალმები თქვენს მაყურებელს და რადიო მსმენელს. დიახ, საინტერესო პროცესი მიდის საკონსტიტუციო სასამართლოში, მაგრამ ერთს ვიტყვი, სანამ ამ მნიშვნელოვან საკითხზე გადავიდოდით, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს აქვს ერთი ძალიან დიდი ხარვეზი და რა მოხდილობაში უამრავი სარჩელია შესული საქართველოს მოქალაქეების, რომლებიც სხვადასხვა ფორმით და სხვადასხვა სახით ასაჩივრებენ კანონებს, იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, საკონსტიტუციო სასამართლო მხოლოდ კანონების კონსტიტუციურობასთან მიმართებაში იხილავს საქმეებს. უამრავი კანონია გასაჩივრებული, მათ შორის მე და ჩემ სტუდენტებსაც გვაქვს შეტანილი სარჩელი და ორი წელი გავიდა და არც კი განუხილიათ. არა და ვადა არის 9 თვე, ანუ 9 თვეში უნდა გამოიტანონ გადაწყვეტილება და გადაწყვეტილება კი არა, ორი წელი გასულა და არც კი უმსჯელია სასამართლოს. ამ კანონს რაც შეეხება, მე მესმის, რომ საზოგადოებისთვის ის არის მაღალი ინტერესის საგანწარმოადგენს, მაგრამ ნუ საერთოდ აი დისკრიმინაციული მიდგომა შეიძლება იყოს ამ მიმართულებით, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ამბობ, ათეულობით საჩივარი სარჩელი დევს საკონსტიტუციო სასამართლოში განუხილველი. თუ არ ყოფნით მოსამართლების რაოდენობა, შეცვალეთ კონსტიტუცია და გაზარდეთ მოსამართლეების რაოდენობა, რომლებიც განიხილავენ თქო ამ იმას, ან სხვა რაღაცა ფორმა მიიღეთ, რომ სანამ მოსამართლეებამდე მივა რაღაცა, რომ გაუადვილდეთ მოსამართლეებს, რაღაცა იურისტთა რაღაცა ჯგუფი შეიქმნას, რომლებიც ანუ მოამზადებენ ამ იმას სარჩელს, დახვეწავენ და მხოლოდ ისე მიიტანენ სასამართლომდე, რომ მარტო აი ბოლო გადაწყვეტილება რომ უნდა იყოს. აი რაღაცა ფორმა მოიგონოთ, იმიტომ რომ აი შეუძლებელია სასამართლოში იხილებოდეს ამდენი წლობით იდოს ესე განუხილველად საჩელები. აი ზუსტად აი კონვენციით და კონსტიტუციით თავისუფალი, დამოუკიდებელი, მიუკერძოებელი სასამართლოს უფლება ირღვევა. იმიტომ რომ შენ ხო შეგაქვს საჩელი, რომ ანუ საჩელი რატო შეგაქვს ადამიანს, რომ ფიქრობ, რომ მალე კომპეტენტურად, კანონიერად, დამოუკიდებლად, მიუკერძოებლად იქნება მიღებული გადაწყვეტილება და ამ დროს წლობით ელოდები, როდის განიხილავენ შენს, ანუ ირღვევა, აი კონსტიტუციაც ირღვევა და კონვენციაც ირღვევა. ამიტომ ურჩევდი ამეებთან ერთად დღეს რო პროცესი მიდის, აი საკითხებიც განეხილონ, რასაც მე ვამბობ და რასაც ჩემთან ერთად უამრავი სხვა ჩვენი საქართველოს მოქალაქე ამბობს. რაც შეეხება დღევანდელ მას, კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს არის თითიდან გამოწვეული საკითხი და აი ამ კონტექსტში მინდა აი ხა სამართლებრივად რო განვიხილოთ უბრალოდ ერთი. ერთი ის არის, რომ მოსარჩელები ითხოვენ, რომ ესე იგი კანონი შეჩერდეს. ხო, მოქმედება შეაჩერონ კანონის, იმიტომ რომ უნდათ რომ არჩევნებამდე მაინც გადააგორონ არჩევნები და ეს ფული, რომელი ფულიც უნდა შემოვიდეს უცხოეთიდან და აქ ნაციონალურმა მოძრაობამ და მათმა პარტიებმა გამოიყენონ, რომ უფრო ისე შეძლო რა, თავისუფლად შეძლო. აი ამას რასაც მე ვამბობ, ეს ამას საფუძველს მოკლებული არ არის და რაღაც ჭორის დონეზე არ ვამბობ და რაღაცა მითებს არ ვამბობ. დღეს აგერ ერთ-ერთ ტელევიზიაში გამოიცა კაპიტანი გიგაურის, ეკა გიგაურის შეხვედრა ერთ-ერთ არასამთავრობო ორგანიზაციასთან კახეთში, რაღაცა ქვია რა, რაღაც კახეთი და ევროპისკენ თუ რაღაც, აი ეს რაღაც არასამთავრობო ორგანიზაცია, სადაც ნუ ისხდნენ ბევრი ახალგაზრდები და ეს გიგაური გამოდის და იძახის, რომ ჩვენო პირდაპირ, აი ციტირებ გიგაურის სიტყვებს, ჩვენო არჩევნები წაგებული გვაქვსო და ამიტომ ჩვენ უნდა და ოცნება გვიგებსო არჩევნებსო და ამიტომ თან ძალიან მაგრად გვიგებსო. ამიტომ ჩვენ უნდა მოვემზადოთო არჩევნების მერე, უნდა ვიბრძოლოთო, მაგრამ არ შეგეშინდეთო, ფული იქნებაო, ეს ფული შემოვაო
ბალტიისპირეთის ესტონეთიდანო და რუმინეთიდანო, ანუ ქვეყნები დაასახელა, საიდან შემოვაო ეს პულიო, ანუ გამტარები ეს ქვეყნები იქნებიანო რა. ანუ რომელიღაცა ქვეყნიდან შედის ჯერ აი ამ ესტონეთში და რუმინეთში და მერე შემოდის საქართველოსიო, მინდა გაგახაროთო რომ ესტონეთმა უკვე დააფუძნაო არასამთავრობო ორგანიზაციაო, რომელიც საქართველოში დაიწყებს ოპერირებასო და ეს იმიტომ მოხდაო, რომ აი ამ კანონსო, რომელიც კანონის მიიღებულიო საქართველოსიო, ამ კანონის გვერდის ავლით შემოვიდესო ეს ფულიო. აი წარმოგიდგენიათ, ანუ ნუ მე არ ვიცი რა, აი ესე იგი ესე იგი ღიად ხდება არჩევნებში სასურველი პოზიციის და სასურველი კანდიდატის მხარდაჭერა და პოლიტიკური პარტიების პარტიის და მხარდაჭერა, რაც კონსტიტუციით და კანონებით აკრძალულია და სისხლის სამართლის დანაშაულია, რომ უცხოური ფული არ შეიძლება ჩართული იყოს საქართველოს არჩევნებში და მეტიც კვოტებია დაწესებული. აი მე მაგალითად რომ მინდოდეს თქვა რომელიმე პარტიას, აი მაგალითად მემარცხენე ჩემი პარტია და მემარცხენე ალიანსი, სხვათაშორის 26 ნომერი ვართ და რომ მივიღოთ მონა, რომ ვიღებთ მონაწილეობას, ეხა არჩევნებში და მივიღოთ მონაწილეობა და რომ დავაფინანსო კვოტა მაქვს, ანუ რაღაცა 25000 ლარია თუ არ ვხვდები თუ რაღაც, ამაზე მე ჩემ პარტიას ვერ შევწირავ. და საერთოდ უცხოეთიდან შემოსული პული აკრძალულია ქართულ არჩევნებში და ესენი პირდაპირ ამბობენ, რომ აი ქართულ არჩევნებში და არჩევნების მერეო აი ეს ფული შემოვა უცხოეთიდანო და ეს ფული უნდა გამოვიყენოთო და უკვე ეუბნება არ შეგეშინდეთო, სიტყვები ნახეთ რა, გაგახარებთ, არ შეგეშინდეთ, ფული იქნება, გაგახარებთ, უკვე დაფუძდა ეს არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც იმას იზავს, აი გადაახვიეთ, ნახეთ, იმედზე იყოთ 11 საათზე. პრაქტიკულად აი ამ კანონის ძალაში შესვლამდე, ზოგადად აი ამ კანონზე მსჯელობამ გამოიწვია ის, რომ საბოლოო ჯამში უფრო მეტად გაძლიერდნენ ის ორგანიზაციები, რომლებიც უცხოურ დაფინანსებებს იღებდნენ და ის დახმარებები, რომელიც მოდიოდა წლების განმავლობაში მაგალითად სხვადასხვა მიმართულებით, უკვე უფრო მეტად არის მიმართული აი ამ ორგანიზაციების, არასამთავრობო ორგანიზაციების დაფინანსებაზე. რა მდგომარეობაში ახლა ქართული ოცნება რაღაცნაირად ხომ არ იტოვებს გზას, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს მეშვეობით ვთქვათ დროში გაწელოს ამ კანონთან დაკავშირებით აი ის პრობლემები, რომელიც აი ამ კანონს ახლდა თან. იმიტომ რომ თუ კი ვთქვათ ეს დროში იქნება გაწელილი, ამ შემთხვევაში შეიძლება არჩევნებმაც მოგვისწროს და ვთქვათ არ იყოს საბოლოოდ აი ამ კანონის შესახებ ისევ გადაწყვეტილება ვთქვათ მიღებული, ხომ? იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რამდენად რთული პროცესები მოყვა ამ კანონის მიღებას, როგორც საქართველოსში, ასევე საქართველოს ფარგლებს გარეთ მართველი გუნდის მიმართ ზეწოლა და წნეხი გაძლიერდა, ბუნებრივია ეს გრძელდება, ნუ დასავლეთის მიერ სანქციებიც ვიხილეთ ჩვენ, ფინანსური გნებავთ იმ რომელიც მიმართული იყო პირდაპირ სხვადასხვა მიმართულებით და განსაკუთრებით ეს არის ის ამერიკული სამხედრო მხარდაჭერა, როდესაც გაიყინა და ბუნებრივია კანდიდატის სტატუსი, რომელიც ჩვენ ძალიან გვიხაროდა, იმიტომ რომ კანდიდატის სტატუსის მქონე იყო ჩვენი ქვეყანა და აი ამ პროცესში შეჩერებულია ახლა. მთელი ეს გზა რომ განვიხილოთ, რაც აი ამ კანონის ამოქმედებიდან, აი ამ კანონის შემოტანიდან, ინიცირებიდან გაიარა ჩვენმა ქვეყანამ, ვინ უფრო დაზარალდა აი ამ კანონით და ღირდა თუ არა ეს ქართული ოცნების თვის, ბუნებრივია, უღირდა თუ არა წინასაარჩევნო ეს ქართულ ოცნებას და აისახება თუ არა ეს მათ რეიტინგზე? იცით რა, სიმართლე გითხრათ, ძალიან ნაკლებად მაღელვებს ქართული ოცნებას, რეიტინგს დააკლებს თუ მოუმატებს და თქვენს, ვიცი, ნაკლებად გვაღელვებს მე და თქვენ და უამრავ ჩვენ თანამოქალაქეს რეიტინგი. ჩვენ მე და თქვენ და ჩვენს უამრავ თანამოქალაქეს აღელვებს, რომ საქართველოს ხო არ მიადგება ზიანი. ანუ აი საზოგადოებას რო უთხრათ ჩვენი პოზიცია, რომ ჩვენ ნერვიულობთ, რომ ამ კანონმა საქართველოს არ მიაყენოს რამე ზიანი. მაგრამ მე ვფიქრობ, იცით რა, პირველ ეტაპზე კი რა, ну რაც მოსახდენი იყო, მოხდა უკვე, ანუ კანონი მიღებულია, რაც სალანძღი იყო, გაილანძღა, მაგრამ იცი რა, ქვეყანა იმდენად არ გაილანძღა და ხალხი და საზოგადოება, უფრო მეტად გაილანძღა პოლიტიკური პარტია, ამ შემთხვევაში მართველი პარტია, ქართული ოცნება. ეს ადამიანები ჩვენს ქვეყანას წარმოადგენენ, როდესაც მათ დასანქცირებაზეა საუბარი, ფინანსური, ასე ვთქვათ, სარგებელი შეიძლება ჩვენმა ქვეყანა
ვერმიღოს ეს ძალიან ცუდია ჩვენი ფაქტისთვის ცალსახად. ფინანსური ერთი იყო ეს 30 მილიონი და ჯანდაბას ხა 30 მილიონი არც თუ ისე დიდი ის არის და ადგნენ და სამხედროებს მოუხსნეს და მისცეს ამ არასამთავრობო ორგანიზაციებს ის იგივე. ხო, მაგრამ ეს იმდენად ნახეთ სხვათა შორის არ ვიცი რამდენად სწორი არის გამოაცხადეს რომ აი ზუსტად აი რასაც ამბობენო რომ ფინა იმას აღარ მოგცემთო ფულსო ეს ფულიო არც მოდიოდაო ეს ფული მაინც იქ მიდიოდაო ამ არასამთავრობოებთანო და ანუ ამითიო ნუგაშინებენო რა მაგრამ ნახეთ რის თქვა მინდა ზიანი შეიძლება მოგვაყენოს იმ კუთხით რომ თქვათ კანდიდატის ალბათ აღარ მოვიხსნიან მაგრამ წევრები ვერ გავხდებით დიდი ხანი მაგრამ მე იმედი მაქვს რომ იცით რა არის დამთავრდება ღმერთის ყალობით მალე უკრაინაში განვითარებული მოვლენები ძირითადად ამას მოყვა ეს ყველაფერი რა ძირითადად მოყვა იმას რომ უკრაინის ხელისუფლებამ ძალიან მკაცრად დაგვიწყო კრიტიკა რომ ჩვენ რომ არ ჩავერთეთ იმ სანქციებში რუსეთის წინააღმდეგ ესე ღიად თვითფრინავებს რომ მივეცით საშუალება შემოსულიყვნენ და ასე შემდეგ. ანუ ამას მოყვა ყველაფერი რომ ანუ დასავლეთი პირდაპირ იარაღს აწვდის და ჩვენ იარაღის მიწოდება კი არა თქვათ სანქციების დაწესებაში არ ჩავდეთ. კი ბატონო, ხელისუფლებამ ეს ახსნა, ესე ჰაერზე კი არ გააკეთა. ანუ ახსნა რატო არ ჩაერთო ამ პროცესში, ანუ სანქციების პროცესში და თქვა რომ იცით რა, ჩემი სანქციებითო მეო რუსეთს ზიანს ვერ მივაყენებო, აი 0.001% შეიძლება ზიანი მივაყენო, მაგრამ რუსეთმაც რო დაგვიწესოსო, თქვათ, ამ არ გატა ამ სანქციებმა ჩვენ ქვეყანასო უკვე შეიძლება დიდი 5-7% პრინციპში დღეს უკვე ამ გადასახედიდან ყველა ის პოლიტიკური პარტია და ყველა ის ასე ვთქვათ ოპოზიციონერი ლიდერიც კი რომლებიც საუბრობდნენ იმაზე რომ სანქციები აუცილებელი იყო და უნდა დაეწესებინა ჩვენს ქვეყანას შემოტრიალებულად გვესაუბრება უკვე და ისინიც კი ამბობენ იმას რომ სანქციებს ვერ შეუერთდებოდა ჩვენი ქვეყანა და შეიცვალეს ხომ ეს რიტორიკა და პათოსი რომელიც საუბრობდნენ იგივე რუსეთთან დამოკიდებულება შე იცვალეს და არაერთი, კი ბატონო, არაერთი მიდგომა გამოცვალეს მაგალითად, რომელიც ჩვენ რო ამბობდით გახსოვს მე და ანუ ჩვენ პოლიტიკოსები დათო ქალბატონი ირმა და ბატონი დათო და მე და სოსო შატბერაშვილი, ანუ ჩვენი პარტიები და პოლიტიკური გუნდი რო ამბობდით ამ და აი რო ტურისტები რატო არ უნდა შემოუშვა ტურისტი და პრობლემა არ არის და ეკონომიკა საჭიროა ქვეყნისათვის და უნდა გამოვიყენოთ ეს ყველაფერი და ამისათვის რომ ანათემას გადაგვცეს ხო ეხა ის პოლიტიკოსები ვინც ჩვენ აი ესე გვეჭუბებოდნენ ის პოლიტიკოსები ზუსტად ეხა იმას იმეორებენ რასაც ჩვენ როგორო კაცო ტურისტებიო რომ ის გამოვიდა ჭიჭევაშაძე და როგორო ტურისტებიო არაზრუს არ გითქვავსო კიდე ვიღაცა გამოვიდა რა კი აი ქართული ოცნება სხვათა შორის და აი მსგავსამ ასე ვთქვათ პატრიოტ ალიანს ამ ნაწილში დამეთანხმებით ალბათ და იმ პოლიტიკურ პარტიებს რომელსაც თქვენც წარმოადგენთ რომლებიც ამბობდით ამ წრების განმავლობაში იგივე ნაციონალურ მოძრაობასთან მიმართებაში რომ უნდა გასამართლოს ეს პოლიტიკური პარტია ესეც სასაცილო იმიტომ რომ მაშინ თქვენ გადიოდით ძალიან დიდ წლებს და არც სასაცილოდ არ ყოფნიდეთ როდესაც რეზოლუცია იყო პარლამენტში წარმოდგენილი მილიონზე მეტმა ადამიანმა დაუჭირა ამ რეზოლუციას ხარ და საინტერესოა შევახსენოთ რას ამბობს წამყვანი რომ ინიცირება პატრიოტ ალიანსმა საქართველოს პარლამენტში თავისი დეპუტაციის საშუალებით მოახდინა ნაციონალური მოძრაობის აკრძალვასთან დაკავშირებით. Ну, ესე იგი, რა გვიქნეს, რა, აი კიდე ერთხელ ამბობ, ანათემას გადაგვცეს ყველა პოლიტიკურმა ძალმა, მაგათმა მხარდამჭერება და დღეს ქართული ოცნების თავარი წინასაარჩევნო დაპირება. Ну, დაპირება არის, რომ აკრძალავთო ნაციონალურ მოძრაობასო და მათთან, იცით რა, მოდი უფასო რჩევებს მივცეთ, მოვიდნენ, კითხონ, როგორ ვაპირებდით და იგი ფასორჩე, იმიტომ რომ ქვეყნისთვის ფიქრობ რომ მართლა საჭირო იყო, მაშინ რასაც ვამბობდით, მაგრამ ფიქრობ რომ მოვიდნენ და მაშინ 12 წელი არ დაიკარგებოდა ყოველ შემთხვევაში ეს რომ დროულად ყოფილიყო აღსრულებული. ის მაგის გაკეთება? აი მე მაგალითად ეხა ვიტყოდი რომ მოდით და აი დამიდექით და მოგიგებთ. ახლა ეს ყველაფერი უკვე დაგვიანებულად რაღაცნაირად კრიზისზე მიანიშნებს იმაზე რომ დაპირებები შეიძლება უკვე სხვა გამოწვევები აქვს ჩვენს ქვეყანას. კი, რა თქმა უნდა, ეს ადამიანები სამართლებრივად და პოლიტიკურად არც ახლა იქნება გვიან რომ შეფასდნენ, თუმცა ესეც კითხვის ნიშნის ქვეშ დგას, ქართული ოცნება შეიძლება არჩევნების შემდეგ ამ საკითხს საერთოდ აღარ მეუბრუნდეს და თქვას რომ ეს ახლა ჩვენს ქვეყანაში რაღაც დესტაბილიზაციასთან იქნება დაკავშირებული და პრიორიტეტული არ არის. აი სწორედ ამ საკითხზე გადავინაცოთ, მოდით რა
პოლიტიკური, ასე ვთქვათ, დღის წესრიგია დღეს ჩვენს ქვეყანაშიც, ინა საარჩევნო, ასე ვთქვათ, პერიოდი მიმდინარეობს, ვინ როგორ იმზადება არჩევნებისთვის და მართველი პარტია ალბათ ყოველთვის უნდა განვიხილოთ, რას თავაზობს საზოგადოებას, იმიტომ რომ მათ აქვთ ამბიცია, რომ უმრავლესობით მოვიდნენ, კვლავ უკვე, ასე ვთქვათ, მერამდენედ 12 წლიანი მართველობის შემდეგ კვლავ უმრავლესობაზე, ასე კი გვეუბნებიან, რომ ეს წარმოუდგენელიო ეს არ იყოს და დარწმუნებულები არიან, თუმცა თქვენ როგორ ფიქრობთ, მოიპოვებენ თუ არა ისინი კვლავ უმრავლესობას და რა დაპირებებს გასცემს ქართული ოცნება იმათ, ასე ვთქვათ, დაპირებებს, რომ გავყვეთ საინტერესოა, იმიტომ რომ ისინი რაღაცნაირად საკუთარ ხედვას გვთავაზობენ, მაგალითად აფხაზეთის თემასთან დაკავშირებით, აი აქ რას უმიზნებენ, რაზე დაყრდნობით საუბრობენ, რომ 30 წლის შემდეგ აქვთ რაღაც გეგმა კონკრეტული, რომელთაც თუ კი არჩევნებში გაიმარჯვებენ, ამ შემთხვევაში აფხაზეთის საკითხთან დაკავშირებითაც შეიძლება რაღაც პოზიტიური მივიღოთ. აი როგორ აფასებთ მთელ აი ამ პროცესს? აი იცით რა, საერთოდ ძალიან წუხარ საარჩევნო კამპანიის ასეთი მსროლობის გამო, ვინაიდან საარჩევნო კამპანია წესით უნდა მიმდინარეობის სოციალური პროგრამების, საგარეო მიმართული პროგრამების ჭიდილში და რაღაც პროგრამების ჭიდილი კი არ არის. ნახეთ, აი თუ დააკვირდებით, დავწოთ ხელისუფლებიდან. ხელისუფლება იძახის ერთი, რომ მემოვალდა ნაციონალურ მოძრაობას და მის იმებს პასუხს ვაგებინებ და მეორე, სხვათა შორის ძალიან კარგია, რომ თქვათ კონსტიტუციაში შევიტანო ერთსქესიანთა ქორწინება იყოს. ამასაც შეერო ესე ჩვენი განწაღებული ის არის, რომ იმას ვიზავ, რა ქვია, აგძალავ ერთსქესიანთა ქორწილებას, აგძალავ რეკლამას და პროპაგანდას LGBT-ების და ეს ორი ძირითადი და აფხაზეთზე რაც ბრძანეთ, ნახეთ როგორ შეფარულად აკეთებენ. ანუ იმას კი არ ამბობენ თვითონ, რომ აი რაღაც კონკრეტულ ვადაში, ვთქვათ, დაბრუნების დასაწყისი დაიწყება, ვთქვათ, და ტერიტორიული აღდგენის რაღაც პროცესი დაიწყება. უფრო რაღაცა კულუარული, კულუაროებიდან უფრო მომდის მეტი ინფორმაცია, რომ ნახე, ახლა აფხაზები რაღაც ჩვენზე ლაპარაკობენ რაღაცა კარგს. მერე თან ნახეთ ამას რო ისმე, რომ მართლა რამოდენიმე რაღაცა ჯგუფები აფხაზები და ლაპარაკობენ საქართველოსზე კარგს, მაგალითად იძახია, რომ ქართულ სპორტსმენებს რო უყურებ, ვთქვათ, ფეხბურთზე რო ქომაგობდი, რა ქომაგობდი ქართულ სიმას ფეხბურთელებს, აფხაზების რაღაცა ნაწილი იძახის, ვიღაცა ძალიან კეთრაც უცრო იძახის საქართველოსზე, ესენი რაღაც რაღაც დაპირისპირებაში მოდიან. მერე ნახეთ რუსებმა დღეს გამოაქვეყნეს ძალიან ისეთი მკაცრი აფხაზებს მიმართეს, ძალიან მკაცრად, რომ იცოდეთო, პირველი რიცხვიდანო, პირველი სექტემბრიდანო თუ პირველი ნოემბრიდანო, ჩვენო აღარ დაგაფ თუ პირველი იანვრიდანო, აი ზუსტად აღარ დაგაფინანსებთო, ანუ აღარ დაგემხმარებითო აფხაზეთსო, თუ პირობებს არ შეასრულებთო. და რა არის ეს პირობები? პირველი, ჩვენ რუსი ეროვნების და რუსი მოქალაქეების მქონე ინვესტორებს თქვენ ხელს არ შეუშლიდოთ, პირიქით კარებს გაუღებთო. კი ბატონო. მეორეო, თუ სასამართლო ინვესტორების და ეკონომიკურ საკითხებზეო აფხაზური სასამართლო გადაწყვეტილებებიო, უნდა იყოსო ჰარმონიაშიო რუსეთის სასამართლოებთანო. ანუ ამ კონკრეტულ ეკონომიკურ საკითხებთანო, ანუ ნახეთ, ეუბნებიან რას? წესით აფხაზები ამაზე ვერ წავლენ. ამაზე რო წავიდნენ, როგორც ესეთი აფხაზური ეთნოსი 50 და 60 წლის მერე კი არა. 2-3 წელიწადში იქნება ნაციონალური უმცირესობა აფხაზეთის ტერიტორიაზე. კი, აი ჩვენ ვხედავთ, რომ თავად აქვთ სურვილი იმის, რომ რაღაცნაირად დაუპირისპირდნენ, თუნდაც მათ აი პროტესტის შეგზნება აქვთ, აი აპარტოტელების კანონ პროექტთან მაჩვენა ეს ყველაფერი და შემდეგ ამ კანონის გაწევა მოხდა. თუმცა, ანუ ამობენ რომ ეს დროებითია, მაგრამ ამასაც ნახავთ და გვაჩვენებს დრო. ამ საკითხზე მაინც ახლა ვერ მოვასწრებთ, რომ განვიხილოთ და განვაგრძოთ საუბარი. აი თვითონ პოლიტიკურ პარტიებს წინა საარჩევნო, რომლებიც არჩევნებში არიან ჩართულები, რა შანსები აქვთ, იმიტომ რომ შეიძლება კვლავ მივიღოთ ჩვენ ისევ ორი პოლუსი, რომელსაც ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება წარმოადგენს, თუ გვექნება ვთქვათ იმის ფუფუნება, რომ მრავალპარტიული პარლამენტი გვყავდეს ახლა მაინც. არა, ვერ იქნება მრავალპარტიული პარლამენტი, რო იყოს, ბევრი პარტია უნდა იყოს შესული და ბევრი პარტია როგორ შევა, როდესაც 5 ამხელ მაღალი პროცენტია რა, ზღვარი, ქვედა ზღვარი არის 5%. 5% რო აიღო,
მინიმუმ, ესე იგი, წარმოიდგინეთ, სადღაც საქართველოში არჩევნებში მონაწილეობას იღებს სადღაც 1.7 მილიონი ადამიანი და ახლა 1.7 მილიონი ადამიანის 5% არის რამდენი? სადღაც 100.000, 80.000, ხო? 85-90.000-ამდე უნდა აიღო ხმა. ახლა 90.000 ხმა ძალიან ბევრია. ამიტომ არ იქნება მრავალპარტიული კი არა, შეიძლება 3-4 პარტია გავიდეს მხოლოდ პარლამენტში. და პარლამენტში ასევე წარმატებას ღებულობს ის პარტია, რომელსაც ფული აქვს. ანუ შეუძლებელია არჩევნებში ფულის გარეშე რომელიმე პარტიამ გაიმარჯოს. ეს ხდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, აი ეპოქალური რაღაც ცვლილებები რო არის, აი მაგალითად, როდესაც ზვიად გამსახურდიას საბჭოთა კავშირი იშლებოდა, დამოუკიდებელი საქართველოს ის იყო, რა ქვია, დგებოდა აი ეს ვითარება და ქვეყნის დამოუკიდებლობის და ზვიად გამსახურდიას ყველა 99-მა მთელმა 7-მა 100%, თუ 97%-მა მივეცით ხმა. ზვიად გამსახურდიას უფულოდ უკაპიკოდ ხალხი გამოვედა და იმიტომ რომ ზვიადი და ქვეყნის დამოუკიდებლობა და რა ფულზე იყო საერთოდ ლაპარაკი. მაგრამ როდესაც აი ესეთი მდგომარეობაა, ხო, აი რაღაც სტაგნაციური არ არის ქვეყანაში პოლიტიკური რაღაცა, ეს დიდი ალიაკოთი, ხო? ამ შემთხვევაში იმარჯვებს ის პარტია, რომელიც მდიდარია. მდიდარი რომელი პარტიაა ქვეყანაში? მართველი პარტია და ნაციონალური მოძრაობა. და ეხა გამოჩნდა ისა, რა ქვია, ბანკირების პარტია, ხო, ლელო, რომლებმაც რაღაც შეიწოვა ვიღაცეები, თავიანთი მსგავსი ვითომ პოლიტიკოსები და ბანდიტები და ყაჩაღები და აი სამი პარტია. ბატონო კახა, რა გზა არსებობს მაშინ არჩევნების გარდა იმის, რომ ჩვენს ქვეყანაში პოლიტიკური სურათი გაჯანსაღდეს, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, ვერც ერთი ჩვენი ქვეყნის გამოწვევაზე რეალურად ეს ადამიანები, რომლებიც საკანონმდებლო ორგანოში ყავს, ჩვენ 4-5 წლით წარმოდგენილი და უკვე 12 წელია, 1-9 წელი ქონდა, მეორეს 12 წელი აქვს. საერთო ჯამში მუდმივად ერთი და იგივე სახეებს ვხედავთ ჩვენ და ვხედავთ იმას, რომ ეს ადამიანები ძირთადად პერსონალური დავებით არიან დაკავებულები. წლიდან წლამდე სიტყვიერ ფიზიკურ დაპირისპირებებს უყურებთ საკანონმდებლო ორგანოში და ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხი აქვს ჩვენს ქვეყანას განსახილველი, გადასაჭრელი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ საუბრობთ ეკონომიკურ უკეთესობაზე, ასე ვთქვათ, იმაზე, რომ სურათი თითქოს უკეთესობისკენ შეიცვალა, ეს რეალური ეს არასდროს არ ახსოვს და ჩვენს ქვეყანაში მაინც უმთავრესი გამოწვევა არის უმუშევრობა, დემოგრაფიული კატასტროფის წინაშე რომ დგავართ, ის აგრეთვე ის რომ ყავს უამრავი ემიგრანტი რომელიც სამშობლოში უნდა დაუბრუნდეს და არაერთი აი ესეთი სენსიტიური საკითხი. აი ამ თემებზე თუ კი ჩვენ არ გვექნება მსჯელობა საკანონმდებლო ორგანოდან და აი ამ წლების განმავლობაში მოგვარებაც არ იქნება ბუნებრივია და დღის წესრიგში არ დადგება. აი ამიტომ ვკითხულობ ამას ჩვენს მაყურებელს ახლა რაღაცნაირად შეუძლია გადააფასოს სიტუაცია, შეაფასოს სწორი დასკვნები გააკეთოს და საინტერესო ასეთი მსჯელობა შევთავაზოთ. რა არჩევანის წინაშე დგას ჩვენი საზოგადოება და რა შეუძლიათ რომ გააკეთონ ამ ადამიანებმა მისთვის, რომ მთლიანად შეიცვალოს ეს დღის წესრიგი თუ არა მთლიანად ნაწილობრივ მაინც? მოდით აი ესე ვიტყვი, ჩვენს ქვეყანას დღეს ჭირდება სტაბილურობა, იმიტომ რომ მას შემდეგ რაც აი უკრაინაში ომი დაიწყო, აი ეს ეკონომიკური მდგომარეობა, ანუ ეხლა ყველამ კარგად ვიცით, რომ აზიიდან ტვირთები უნდა წავიდეს ევროპაში და ეხლაც მიდის და მოძრაობს და ევროპიდან აზიაში. ანუ მას შემდეგ რაც ომი დაიწყო რუსეთში, რუსეთმა უკრაინაში, ეს გზა ყველაზე მოკლე და იაფი გზა რუსეთზე გავლით ჩაიკეტა. ანუ დავრჩით საქართველოს თურქეთზე გამავალი გზა, ანუ საქართველოში უნდა შემოვიდეს, ვერ აქცდებია რა, ყველაზე მოკლე და იაფი გზა არის ჩვენზე გავლით. და აი ის ისტორიული მისია, რომელსაც გეოპოლიტიკურად მერთის ნებით დაეკისრა საქართველოს, ხო, აი ეს აბრეშუმის გზის ის რო ვართ, ხო, აი შეიძლება რომ გამოვიყენოთ ახლა და ვისარგებლოთ ამითი, თუ პორტი აშენდება და უკვე რკინიგზა ჩინეთიდან რკინიგზა საქართველოს გავლით ევროპაში მიდის და ახლა სახმელეთო გზაც თუ შევძელით და გამოვიყენეთ, ანუ ჩვენ ბეწს აღლი არ დაყებს რა, ესე რომ ვთქვათ. და ამიტომ ყველაზე მეტად ახლა დღეს საქართველოს ჭირდება სტაბილურობა. არც მკვეთრად რუსული, ვთქვათ, ეს პოზიცია და არც მკვეთრად დასავლური პოზიცია, აი ქართული სტაბილური სახელმწიფოს მშენებლობა, რომელიც გარანტიას მისცემს სხვა ქვეყნებს, ჩინეთს, ირანს, ინგლისს, საფრანგეთს, რომ აქ ამ ტერიტორიაზე შეძლებენ უსაფრთხოდ ამოძრავონ თავიანთი ტვირთები და შესაბამისად ამ ტერიტორიაზე დატოვონ თავიანთი შემოსავლის ნაწილი.
აი ეს უნდა შევთავაზოთ ჩვენ ცივილიზებულ მსოფლიოს, აი ეკონომიკის ნაწილი უნდა გავხდეთ ჩვენ, რომ ჩვენმა ქვეყანაც და ხალხმაც ამოისუნთქოს. ამის გზაზე ვდგევართ უკვე, აი მოგვეც ამის საშუალება. აი ხა სულ ვაკრიტიკებ ხელისუფლებას, მაგრამ აი ეს რაც გააკეთეს საგარეო მიმართულები და არ ჩავერთეთ ამ ომში, ხო? აი ეს იყო მართლა მონაპოვარი იმ გაგებით, რომ დადგება დრო, რა, აი მართლა დადგება დრო იმისი ძალიან მალე, როდესაც დასრულდება უკრაინაში ომი და ისრაელში ომი რო დასრულდება, შვიდობიანი საქართველო დაჭირდება და ჭირდება მთელს დედამიწას. აი ნახავთ რა პერსპექტივები გამოუჩნდება საქართველოს. კი ბატონო, უღრმეს მადლობა იმისთვის, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. მე მაყურებელსა თუ რადიო მსმენელს შეგახსენებთ, რომ მემარცხენე ალიანსის ერთ-ერთი ლიდერი და პროფესორი კახაძაგანი აქ სტუმრობდა, არ გადართოთ, რამდენიმე წუთში გაცემის მეორე ნაწილით დაგებრუნდებით პირდაპირ ეთერში. დროებით.